მეგობრებო, დღეს მინდა მოგიყვეთ დაისონის შესახებ, აი ყუთი გამოიყურება ესე, საკმაოდ დიდი ყუთია, ესა გასახსნელი, მე ბოლომდე მას არასდროს ავკეთებ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია მასთან ჭიდაობა და გახსნა და რო არ გაფუჭდეს აი ეს სამაგრი, მშვენია ოდნავ ღია დავტოვო ხოლმე. კარგით, გავხსნათ ახლა ყუთი და რა ხდება შიგნით. ეს არის სპეციალური ზედაპირი, ანუ დასადები ფენის. რომელსაც მე არასდროს არ ვიყენებ, უფრო თმის გასასწორებელს ვდებ ამაზე, რომ სხვა ზედაპირი არ დაწვას. ეს არის მცირე ინსტრუქცია, რაც მოყვება და ეს არის უშუალოდ რაც ხდება შიგნით. როგორც ხედავთ, არის უამრავი თავაკი. თავად ფენი არის აი ეს, გაჩვენებთ ახლა. ამოვიღოთ. აი ეს არის ფენი. ეს არის თვითონ ძრავის ჩასართავი. ამით თავთ ძრავს, უფრო ზევით თუ დააფიქსირებთ, უკვე ცივი ჰაერი წამოვა, აი ლურჯი წერტილის კი ჩანს. ეს არის რომ დარეგულიროს სიცხე, ანუ საშუალოდ, ანუ გრილი, საშუალოდ ცხელი და ძალიან ცხელი, ნუ 150 გრადუსია მაქსიმუმი. და ეს არის სიხშირის დასარეგულირებელი, რამდენად სწრაფად მოედინება ჰაერის ჭავლი. ანუ ეს არის თვითონ აპარატი. რა შეეხება თავაკებს, ეს არის თმის საშრობი თავაკი, ეს უბრალოდ თმას აშრობს. ვარცხინლობას ამით ვერ დაიყენებ, უბრალოდ თმის გასაშრობია. ჰაერი მოდის აქედან. შემდეგ თავაკებს რა შეეხება? ეს არის თმის გასასწორებელი თავაკი. ხოლო ესეც არის ასევე თმის გასასწორებელი თავაკი, ოღონდ ამ შემთხვევაში აი ამ ვარდისფერი ბურთების წყალობით თმას ემატება მოცულობა. რა შეეხება აი ამ თავაკს, ეს არის ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი თავაკი და რატომ? ამით ქვე შეგიძლიათ თმა როგორც დაიხვიოთ, ასევე ტალღები გაიკეთოთ და ასევე გაისწოროთ. ყველაფერს ვახერხებ აი ამ თავაკით. რა შეეხება თმის დასახვევ თავაკებს, არის ორნაირი აი ესეთი. შეიძლება დიდი მოცულობის და უფრო პატარები. ესენი მართლაც იდეალურად ახვევენ და დატალღავენ თმას, ისე რომ თმა არ დაიწვება. რა შეეხება აი ამ თავაკებს, ეს ნაწილი რა თქმა უნდა ცხელდება, აი ეს კორპუსი ძირითადად, მაგრამ აი ეს თავები არასდროს არ უცხელდება, ამიტომ შეგიძლიათ პირდაპირ ამ თავებით აიღოთ, როცა შეცვლა კიდათ. იგივე ეხება ამასაც. მე როგორც ვიცი, აი ეს თმის დასახვევი თავაკი არის უფრო გრძელებიც, უფრო მაღლებიც, რომელიც საქართველოში არ იყიდება, არა, იყიდება ონლაინ ამერიკაში. და ეს გათვლილია მათთვის, ვისაც ძალიან გრძელი თმა აქვს. აი მე საკმაოდ გრძელი თმა მაქვს და აი ესენი უკვე ჩემთვის არაა საკმარისი და უფრო გრძელი მაღალი მჭირდება, რომ კარგად მიწდეს თმას. აი ეს არის სრული ინფორმაცია თავაკების და ყუთის შესახებ. ყუთი საკმაოდ მძიმეა, ამიტომ მისი ტარება და უშუალოდ გზავრობის დროს ცოტა მოხერხებელია, თუმცა არსებობს აი ამ ფენის უფრო პატარა შესანახი, ესენიც პატარა ყუთები, მგონი ნაჭრისგანა დამზადებული. ახლა კი უშუალოდ განვიხილავთ ფენს. გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. დღევანდელი თემა ეხება დაისონის ფენს, რომელიც მე ძალიან მიყვარს და უკვე საქართველოში ძალიან პოპულარული გახდა. რატო არის დაისონი მართლაც განსაკუთრებული ბრენდი და არაჩვეულებრივი თმის საშრობის საშუალება, რომელიც ნამდვილად არ დაგიწყობთ თმას, იზრუნებს მის სიჯანსაღეზე და ასევე შეგეგმით არაჩვეულებრივ ვარცხნილობას. მე უკვე გაჩვენეთ როგორ გამოიყურება დაისონის ყუთი, როგორი თავაკები მოყვება, ყველა დეტალურად გავიარეთ. ახლა კი გაჩვენებთ ჩემს სამ ყველაზე საყვარელ და პრაქტიკულ თავაკს, რომელსაც ვიყენებ, დესაც თმებს ვიშრობ და ვცდილობ, რომ გავიკეთო ვარცხნილობა. რატოა დაისონი განსაკუთრებული და განსაკუთრებით აი ეს მოდელი Airwrap? რატო და გეტყვით, მასში არის ჩამონტაჟებული უნიკალური ტექნოლოგია, როგორც არის კუანდას ტექნოლოგია. რა არის კუანდა? კუანდა არის მართლაც ინოვაციური ტექნოლოგია, რომელიც შექმნა ჰენრი კუანდა 1910 წელს. ეს კაცი იყო ინჟინერი, რუმინელი კაცი. და ზუსტად აი ეს ტექნოლოგია გაიხსენა დაისონის გუნდმა და გადაწყვიტეს, რომ აი დაისონის აი ამ კონკრეტულ მოდელში ჩაემონტაჟებინათ. რას ნიშნავს კუანდას ეფექტი? ძალიან ისეთი ინფორმატიული ვიდეო რო არ გამოგივიდეს, გაკვეთილით, მარტივად აგიხსნებ დაისონის შემთხვევაში,
როდესაც თქვენ უკეთებთ თავაკს, განსაკუთრებით ამ თავაკთან მიმართებაში და რთავთ ფენის ძრავს, ჰაერის ჭავლი აი ამ კონკრეტულ თავაკთან მიმართებაში მოემართება მთლიანად აი ამ თავაკში, აი ამ ლულაში და მისი აი ამ ძლიერი წნევის ქვეშ, როდესაც მოდის ეს ჰაერი, თმას იპყრობს და ახვევს აი ამ თავაკის გარშემო და ეს ქმნის რას, ჯერ ვარცხნობა გაქვს ლამაზესი და შემდგომ თმას შრება. მე მგონი მე წინა ვიდეოში მოგიყევით, რომ დაისონის ფენი, ფენები ზოგადად ცხელდება არა 230 და 250 გრადუსზე, როგორც ყველა სხვა ფენი თანამშრომლებში, არამედ 150 გრადუსზე. 150 გრადუსი არის მინიმალური გრადუსი იმისთვის, რომ ეწოდოს მას ცხელი ფენთან მიმართებაში, რა თქმა უნდა. და არ იწვის თმა 150 გრადუსზე, როგორც თმას ვერ დაწვავთ. ნუ რა ვიცი, რა უნდა გააკეთოთ და რამდენი ხანი უნდა კონდეს ჩართული, რომ 150 გრადუსზე თქვენ თმა დაიზიანოთ. პირიქით, ეს ბრენდი ნამდვილად ზრუნავს თმის ღერზე. მე ძალიან მომწონს აი ეს თავაკი, კონკრეტულად ეს თავაკი ერთი მხარისთვის, იგივენაირი თავაკი მეორე მხარისთვის და ეს არის მესამე სახეობის თავაკი, და ესეთი ჯაგრულები აქვს ცოტა უხეში და ეს თმას დაგიხვევთ კიდეც, გაგისწორებთ კიდეც და ტალღოვანი, ესე ვთქვათ, თმის ეფექტის ვარცხნობა შეიძლება რომ შეგ ეხლა რამიდა აგიხსნათ. თავიდან მიდოსაც ვიყიდე დაისონი, გამოყენებაში ცოტა დავიბენი. მე ზოგადად ისედაც როგორ ვთქვა, აქვს კიდურის პრობლემა, ხელის ჩემი დაავადების შედეგად. 7 წლის წინ ხელი დამიზიანდა დაავადების გამო, აღარა გდგა თითებს ვერ შლი, მაგრამ ეს არ მინდა რომ იყოს ამ ვიდეოსში განხილვის თემა და მე მხოლოდ შემძერ აპარატი დავიჭირო ეს. და აი ამის ხარჯზე თმა გავიკეთ. ნა ესე შემიძლია დავიჭირო ფენი და მე როდესაც ჩავრთავ ძრავს აპარატი და ესე ვეხმები მეორე ხელით და ვიკეთე. დამიჭირეთ, ვისაც ხელის პრობლემა გაქვთ, არაა პრობლემა ხელი, თავისუფლად შეგიძლიათ ფენი გამოიყენოთ, უბრალოდ დაფიქრდებით როგორ შეიძლება ამის გაკეთება. ანუ გონი რომ 8 მინუტკეც საკეთხს, ნებისმიერ საკეთხს გადაწყვიტავ, თუნდაც ერთი საათი ჯანმრთელი ხელით. რა არ გვინდა ახლა ამაზე, რა შეეხება დაისონს. აი ეს თავაკები, ნახეთ, თქვენ ისრებს გიჩვენებთ იქით და მე ისრებს მიჩვენებს აქეთ. აი ამის დამოკავება თავიდან და მიხვედრა ძალიან ძნელი იყო და ვერ ვიგებთ. მე ნახე YouTube-ში რამდენიმე გოგოს ვიდეო და მათ ეს ახსნეს, როდესაც თმის გაკეთება გინდა და შუაზე აი ესე გაყოფთ მას. როდესაც გინდა ამ ხარის დამუშავება, თავაკის დააკვირდე ჯერ აიღე ხელში და დააკვირდი სარკეში რომელ ხარეს გიჩვენებს. თუ იქით გიჩვენებს, ესე იგი მარჯვნივაკეთ. ხოლო თუ გინდა მარცხენა მხარეს გაკეთება, უნდა აიყო ეს თავაკი, რომელიც სარკეში გიჩვენებს, აი აქეთ მიმართულებას მარცხენა მხარეს. მე რო გასაგები გახდა და უკვე ადვილად ვიკეთებდი თმას. ეხლა მე მინდა გავაკეთო დემონსტრაცია, როგორ კარგად ახვევს თმას. ნუ როგორ თქვა, ეს ძალიან დიდი კულოლები არ გექნება და შეგვიძლია მე დაიშალოს თუ ბუნებრივად სწორი თმა გაქვთ, მაგრამ თუ გაქვს ტალღოვანი ან ცოტა უდნახეული თმა, იდეალურ ფორმას აძლევს და თანაც არ წვავს. და ახლა გაჩვენებთ, ჩემი ხო აღარ მოგესმებათ, იმიტომ რომ ეს არის სუპერ ძლიერი ხმით, იმიტომ რომ ჰაერის ჭავლი გამოიყოფა აქედან კიდეგან. Thank you.
წინა ჩედიძეთ ემო ჩოლკაც ადის. Ну, ძალიან ლამაზი შედეგი გამოდის. ყველაზე მეტად ძალიან მიჭირს ხოლმე აი ამ მოსახიან ამას გვირგვინიო, ხო? თავის გვირგვთმის გვირგვინი. აი ამ აწილის დამშობა, იმიტომ რომ ძნელია, ესე გვერდებიდან გონია რომ კარგია, მაგრამ უკან კაკ საშინლად სიტყვაზე, ხო? ამიტომ ამისთვის რას ვაკეთებ ხოლმე მე? წლებია დაისანის გადამკიდე და ზოგადად ისედაც რაც თმას ძალიან აქტიურად ვული აღარ დავდივარ სალონებში და საერთოდ სალონში მივდივარ მხოლოდ იმისთვის რომ თმა შევიჭრე, იმიტომ რომ მე თვითონ თმას ვერ შევიჭრე და თმებს აღარ ვიკეთებ რომ დავშოთ იქ რამე ლამაზი ვარცხნილობა გავიკეთო ან ჩემი რომ დავიბანო და მე რე დამიყენონ აღარ ვაკეთებ იმიტომ რომ მე თვითონ ვიკეთებ ჩემ თმას და სალონში გაკეთებული თმა მე ისედაც არ მომწონს იმიტომ რომ აი როგორ კარგ სალონშიც არ უნდა მივიდე, აი ამ ფენს, ხო, ფენს რო იღებენ, პირდაპირ თმაზე გადებენ და აი გიწვავენ, რეალურად დამწვარი ცეცხლსაკეთებელი თმით გამოდიხარ სალონიდან და შეგზემათ ისეთ იქაქ რო აი ზედმეტად დატკეპნილია, თმაც მე არ მომწონს სალონში გაკეთებული თმები, ბევრს მომწონს, მაგრამ მე იყო შესაძაც თმა არის ესეთი ცოტა ფუმფულა, რბილი და მოცულობით. აი სახში გაკეთებულს როგორც და ზუსტად ესეთი გადარჩა სათქმელი, თავაკები გაჩვენეთ, დემონსტრაცია გავაკეთეთ, კვანტას ეფექტზე მოგიყევით. რა შემიძლია კიდე გითხრათ, სავარცხლები რომელსაც მე სარგებლობ, ეს არის Mason Pearson-ის სავარცხელი, რომელიც მე შევიძინე თბილისში Power and Beauty site-ზე. აუცილებლად აი მათ მოულს მაღაზიას მოუთითებ. ვიდეოს ქვევით და ასევე მე სარგებლობ Balmain-ის აი ამ წრელი სავარცხლით, იმიტომ რომ ეს იდეალურად გადაანაწილებს თავის, ანუ ძირებში არსებულ ცხიმს, ბოლოებს. მართალია მე ისეთი მშრალი თმა აქვს, რომ ძირებშიც არ გამომეყოფა ცხიმი, ნეტა გამოიყოფოდეს, არაფერი არ გამოდის, უმშრალესი თმა მაქვს. და აი ესეთი სავარცხლი, რა ვიცი, მე ვაჯერებ იმ თმას, რომ თუკი თავს, რომ თუკი რამე ცხიმი გამოიყოფა ამ სავარცხლით, გადავინაწილებ, მაგრამ არაფერი არ გამოიყოფა. და ბოლოს, რა მეტოდა მეთქვე ვიდეოს ბოლოს. მე თვალზე დღეს მისვია აი ეს ლაინერი, რომელიც ნუ რაღაცა სასწაული ლაინერია, ეს არის ტარტის აი ეს ლაინერი. ახლა ამოვიღებ თავისი ბუთიდან და გაჩვენებთ. მოკლედ, ეს არის ორმხრივი ლაინერი. აი ერთ მხარეს აქვს ლაინერი, ნახეთ. და მეორე მხარეს აქვს ფანქარი ამოდის აი ეს. ანუ ლაინერი მე ესეთი კარგი და ხარისხიანი ჩემ ცხოვრებაში არ მქონია არასდროს. მე ვიზაჟისტი ვარ, რამდენიმეი ლაინერი ყოფილა ჩემ ცხელში, აი ვერ წარმოიდგენდა. ესეთი ხარისხიანი და კარგი როგორც სტარტის, აი ერთი წასმით ისმება, რაღაცა ფანტასტიკურია. მე ეს შევიძინე ერთი ქართველი გოგონასგან, რომელიც ბევრნაირ კოსმეტიკას ყიდის, ქალბატონ მარიამისგან და მის ბონუსად აუცილებლად მივუწევთ ვიდეოს ბოლოში. მარიამისგან ეს ლაინერი შეუკვეთე, იმიტომ რომ იმ მომენტში, როდესაც მე მჭირდებოდა ლაინერი, Sephora-ზე აბსოლუტურად ამოყიდული იყო ეს კონკრეტული ბრენდი, ეს კონკრეტული პროდუქტი და შემთხვევით აღმოვაჩინე Facebook-ში ეს გოგონა და მივწერე მას, ხომ არ გაქვთ ესეთი ლაინერი, ეს ლაინერი თქო და მე მითხრა რომ აქვს, მისგან შევიძინე, ასე რომ თუ ლოდინი არ გინდათ და ეხლავე ამ წუთში თბილისში გინდათ რომ მიიღოთ კონკრეტულად ეს პროდუქტი, რაც თქვენ დიდი ხანია გინდათ და online ამოიყიდან, ვერსად ვერ ყიდულობთ, თუ ამ გოგონას ექნება, მისცეთ და ის აუცილებლად მოგაწოდებთ. დიდი მადლობა თქვენი დროისთვის, იმედია გამოგადგებათ ეს ვიდეო და საომავლოთ, თუ კი რამეს აღმოვაჩენდა, დავტესტავ ჩემ თმაზე, აუცილებლად შეგატყობინებთ, გაგაგებინებთ ჩემს გაუცილებას
მე გეგმავ ორ ბრენდს კიდე, გიზუს სხვა პროდუქციას და ორიბე არის კიდე ერთი უმაგრესი ბრენდი და აუცილებლად გააგებინებთ. მე და დაისონი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე და სიახლეებს აუცილებლად მოგაზრდით, გააგებინებთ. მოიწონეთ ჩვენი გვერდი, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, მოიწონეთ ეს ვიდეო, ვერადავერ დავიმახსოვრეთ ამ ამბავობა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და გემშვიდობებით.